ჭიღლაძე უკვე ხაზია საქართველოს საპატრიარქოს დიდი ბრიტანეთისა და ირლანდიის ეპარქიის მანჩესტერისა და ბირმინგემის ქართული სამრევლოს წინამძღვარი დეკანოზი. ილია, გამარჯობა. მოგესალმებით, აღმშვიდობის. მოგესალმებით. მადლობა, რომ გამონახეთ დრო და გვერდებით გადაცემაში. ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება, რომ სასულიერო პირები გვყავდეს გადაცემაში, მით უფრო საპატრიარქოს ოფიციალური წარმომადგენელი. ამისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. მე საპატრიარქოს ოფიციალური წარმომადგენელი არ ვარ, ჩვენ ყველა მდელი ვართ, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს მორჩილებას, მაგრამ საპატრიარქოს წარმოადგენს ვინც თანამშრომელია უშუალოდ, თავა კონკრეტოდ. მე ჩვეულებრივი რიგითი მდელი ვარ საქართველოს ეკლესიისა, მის საპატრიარქოს უამრავ მდელი ხავს ჩემსავით, რა თქმა უნდა, ასობით და მთელს საქართველოში და საქართველოს გარეთაც. პირველი კითხვა, რომელიც მინდა დაგისვათ, არის თქვენ ციტატას წავიკითხავ სოციალური ქსელიდან. თქვენ წერთ ციტატა: რუსული პროპაგანდა გამალების ცდილობს შეგვაშინოს ქართველები, რომ თუ ჩვენი ეკლესია მხარს და უჭერს უკრაინის ეკლესიას, რუსეთის საპატრიარქო მიანიჭებს აფხაზეთის ეპარქიას ავტოკეფალიას ან მიიერთებს თავის ეპარქიად. რა შეიძლება ითქვას ამ კანონიკურ ნონსენსზე? ციტატის დასასრული, მართლა რა შეიძლება ითქვას ამ ამბავზე, რაც თქვენც აღნიშნეთ თქვენს სტატუსში, უკეთ რო განმარტოთ, რატო არის ეს შეუძლებელი და რატო არის ფუჭი შიში, რომელზეც მიუთითებენ ხოლმე. მოგესალმებით. მართლაც ძალიან ისეთი რთული ვითარება, თქვენიცით, ორ უმნიშვნელოვანეს მართლმადიდებლურ საპატრიარქოს და ეკლესიას შორის გაწყვეტილია ევქარისტიული, ანუ ზიარებითი კავშირი, გულისხმობს კონსტანტინოპოლის მსოფლიო საპატრიარქო და მოსკოვის საპატრიარქო. ეს პრაქტიკულად ამ გულისხმობს მართლმადიდებლური სამყაროს ორად გახლეჩვის საშიშროებას და აი ეს დაპირისპირება, რა თქმა უნდა, აისახება სხვა ადგილობრივ ავტოკეფალურ ეკლესიებზე და თავისთავად ორივე მხარე დაინტერესებული არის, რომ ნებისმიერი ავტოკეფალური ეკლესია დადგეს მის მხარეს. ამ შემთხვევაში მოსკოვის საპატრიარქო, რომელიც კატეგორიული წინააღმდეგია უკრაინისთვის ავტოკეფალიის მინიჭებისა, რა თქმა უნდა, ცდილობს, რომ ყველა სხვა ავტოკეფალური ეკლესია, ეს იქნება საქართველოსი თუ რუმინეთის, ბულგარეთის, სერბეთის თუ ასე შემდეგ, ყველა დაიკავოს რუსული პოზიცია და რუსეთის მხარე. და ამ სირთულეში, რა თქმა უნდა, ხშირად ვრცელდება რუსული მხარის მიერ მიკერძოებული სუბიექტური და დეზინფორმაციული პროპაგანდა, რაც, რა თქმა უნდა, რუსებისთვის ეს ჩვეულებრივი და სავსებით ისტორიული გამოცდილება მათ ამისი აქვთ, როგორ მოახდინონ საინფორმაციო მანიპულირება ადამიანებზე. და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მუქარა, რაც შეიძლება პირდაპირაც კი ჟღერდებოდეს რუსი იერარქების მიერ, არის აფხაზეთის და სამაჩაბლოს, ანუ როგორც ისინი უწოდებენ, სამხრეთ ოსეთისთვის საეკლესიო სტატუსის შეცვლა. ანუ თუ ისინი დღემდე სიტყვიერ დონეზე აღიარებენ, რომ ეს ეპარქიები ეკუთვნის საქართველოს საპატრიარქოს, შეიძლება მათ შეცვალონ პოზიცია და ის ან ავტოკეფალია მიანიჭონ, ან გამოაცხადონ თავის ეპარქიად, თავისი საპატრიარქოს ნაწილად. თუმცა ავტოკეფალიის მინიჭების უფლება რუსულ ეკლესიას აქვს თუ არა, ეს კიდევ სადავო საკითხია, ხო? რა თქმა უნდა, არ აქვს, უფრო კაცრავად რომ ვაგრძელებ, არ აქვს ნამდვილად, თუმცა არც პუტინს ჰქონდა უფლება თქვა მიენიჭებინათ, ვეღიარებინა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, მაგრამ პუტინმა და რუსეთის ხელისუფლებამ ეს გააკეთა. ამდენად, ისე როგორც რუსეთს არ ჰქონდა უფლება 1811-ში, როდესაც გააუქმეს ჩვენი საპატრიარქო და ავტოკეფალია, მაგრამ ეს გააკეთეს. ანუ ჩვენ აქ ვერ განსაზღვრავთ მათქმედებებს, რისი უფლება აქვთ და არა, რადგანაც რუსული მხარე ყველაფერს აკეთებს, რაც მის ძალებს და შესაძლებლობებს და მოცემულ სიტუაციაში გასდით კიდევაც ხშირად. მაგრამ რეალობა არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ რუსული მხარე სიტყვიერ დონეზე აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის, ანუ სამაჩაბლოს მიწებს აღიარებს საქართველოს საპატრიარქოს შემადგენლობაში, მოსკოვის საპატრიარქო დე ფაქტო თვითონ მართავს ამ ეპარქიებს, აგზავნის თავის მღვდლებს, აკეთებს ყველაფერს, რაც შეიძლება გააკეთოს. ეს იქნება ტაძრების მშენებლობა, რემონტი, დამახინჯება, გადაკეთება და ასე შემდეგ.
მარტო აფხაზეთში 11-ამდე მღვდელი არის დადგენილი მოსკოვის საპატრიარქოს მიერ. ასევე ცხინვალში მათ ააშენეს უზარმაზარი ტაძარი, სადაც რუსი მღვდელი აღასრულებს წირვა-ლოცვას და ყველა იამ წირვა-ლოცვაში აღევლინება მოსკოვის პატრიარქის კირილეს სახელი. ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ დე-ფაქტოდ და ფაქტიურად თითქმის ოფიციალურად ეს მიწები ისედაც გამოცხადებულია რუსეთის ეკლესიის ნაწილად. თუმცა თქვენ თქვით ახლა და ჩვენც ვიცით, რომ რუსეთი აღიარებს ქართული ეკლესიის წიაღში აფხაზეთის ეკლესიას, თუმცა ჩვენს პატრიარქს არ მოიხსენიებენ ისინი ლოცვებში, ხო? ეს არის რაღაც მინიშნება მაინც, რომ არა აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში? გეთანხმებით, სავსებით, მაშინ როდესაც მსოფლიო პატრიარქი ყოველ წელს აგზავნის სრული ტიტულატურით, ანუ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი ილია მეორეს ეგზავნება აი ამ სახით მოსკოვის საპატრიარქო არამხოლოდ წერილებში, არამედ სხვა ოფიციალურ დოკუმენტებში ყველგან ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის გარეშე იხსენიებს საქართველოს პატრიარქს. ეს პრაქტიკულად მეტყველებს იმაზე, რომ ისინი ემზადებიან ისედაც ცხუმ აფხაზეთის ეპარქიის ოფიციალური დასაკუთრებისათვის და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთის საპატრიარქო არ არის დაინტერესებული საქართველოს საპატრიარქოს ტერიტორიული მთლიანობით და ბუნებრივიც არის, რადგან რუსეთის საპატრიარქო რუსული ხელისუფლების ერთ-ერთი ძალაა და რა თქმა უნდა ისინი არიან სრულ ალიანსში და მათი პოლიტიკა არის შეთანხმებული ერთმანეთთან. ამდენად ჩვენი ეკლესია და ჩვენი საპატრიარქო შეგვიძლია თქვათ, რომ განიცდის ძალიან დიდ უსამართლოქმედებას და ზეწოლას და ძალმომრეობას რუსეთის საპატრიარქოს მხრიდან. თქვენო მაღალმოხსენებო, შემდეგი კითხვა სწორედ ამაზე მაქვს, საპატრიარქოს დუმილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბუნებრივია ის ორგვერდიანი დოკუმენტი ამდენ დროს ასაკითხად არ მოითხოვს, მაშინ როდესაც სექტემბერში საქართველოს საპატრიარქომ თქვა, რომ დაუჭერთ მხარს იმას, რასაც იტყვის კონსტანტინოპოლიო, შემდგომ დეკემბერში დაველოდებით ტომოსსო და ეხა ტომოსის ასაკითხად ამდენი დრო რომ ითხოვა, ეს უკვე იმაზე მეტყველებს, რომ ტომოსის ასაკითხად კი არ ითხოვა, არამედ რაღაც სხვა ჭიდილი მიდის თვითონ საპატრიარქოს შიგნით და მაინტერესებს სამართლიანობის კონტექსტიდან რომ ამოვიდეთ, თქვენი აზრით უკრაინის ავტოკეფალია რამდენად სამართლიანია ისტორიულად, რამდენად სწორია ის არგუმენტები, რომელსაც ჩვენ ვისმენთ უკრაინის ავტოკეფალიის მხარდამჭერებისგან და რამდენად სწორია პირიქით კონტრარგუმენტები, რომელსაც ასევე ძალიან ხშირად ვისმენთ ჩვენ? მართებულად ბრძანეთ და აფასებთ სიტუაციას. რაც შეეხება უკრაინის ეკლესიის კანონიკურ სტატუსს, უკრაინა, ანუ კიევის სამიტროპოლიტო, არასოდეს ავტოკეფალური ძველდროში არ ყოფილა. ის დააფუძნა კონსტანტინოპოლის საპატრიარქომ მეათე საუკუნეში და მე-17 საუკუნის ჩათვლით ექვემდებარებოდა მას. ხოლო მე-17 საუკუნეში მოსკოვის საპატრიარქომ ძალმომრეობით და ანტიკანონიკური საშუალებებით მიიერთა და დაიპყრო კიევის მიტროპოლია. ეს ძალმომრეობითი ფაქტი, რომელიც 1685 წელს მოხდა, შემდგომ 86-ში კონსტანტინოპოლისაგან გარკვეული საშუალებების გამოყენებით მიიღეს დამადასტურებელი სიგელი ერთი წლის დაგვიანებით, თუმცა ამ სიგელშიც არ იყო მუდმივი და სრული გადაცემა კიევის სამიტროპოლიტოსი ნაგულისხმები, არამედ მოსკოვის პატრიარქს აძლევდა მხოლოდ ხელდასხმის უფლებას კიევის მიტროპოლიტისა იმ პირობით, რომ კიევის მიტროპოლიტი გააგრძელებდა კონსტანტინოპოლის პატრიარქის მოხსენიებას წირვა-ლოცვის ჟამს. და აი ეს დათქმა და ეს პირობა არ შესრულდა, რა თქმა უნდა, რუსული მხარის მიერ და კიევის მიტროპოლიტები, რომლებიც როგორც წესი ეთნიკურად რუსები იყვნენ და უკრაინელები ფაქტურად 20 საუკუნის მეორე ნახევრამდე აღარ ინიშნებოდნენ აი ამ თანამდებობაზე, მსგავსად აი საქართველოს ეგზარქოსებისა, რომლებიც პირველი იყო ქართველი და შემდგომ ყველა იყო რუსი. და რა თქმა უნდა, კიევის ეს რუსი მიტროპოლიტები
Exarchosebi, practiculat, igive saketevne, Ucraina și rasat sakartvelos, exarchosebi, sakartvelos. Anu, eclesiis, rusificația, garuseba, da maximalului, dacă am debare, bada șerțma, rusul, martmadi de blu, eclesiasta. Deci, de vreo tipit hoa mine dagi, s-a tușat la bagagat, poate ne pțuen zalian, s-a dat rog ceva, da mi dar mă oas, rot, am kit hoa vizitas, mă tucuen ahsenet putinit, politizire boli procesi, ahsenet, rota la para, ca trat, am sa kit his politizire, va za cuen șirat, cu esmi, rom, da gaumi, da tau toke parli, sa kit his aerto politic izgan. Tucuen rogor gesaheba, teșa sa zlebloba, mași roca, sau brot, tidruset, seda, mis gaule nebze, da, se șemde, da, tan, acue unda utquat, rom, roca autoke parli, ziari sau barek, șira, da, goesmis, rom, ai tu, danarceni autoke paluri, eclesie, bisumrale, soba, ariereps, Constantinopolis, gadat, pot ilebas, isini automaturat, gadat, pot enurtiertobas, ruset, tanhom, anu, es factori, am de dari, gasa, toalicine, veni, magadat, siris, serbetis, polonetis, da, cehetis, slovaketis, eclesie, bicioen, uitit, rom, ragat, context, Damoc i de buliarien, imaze tu rasurs ruset. Ce nu vii azrebi tu ara im jugupsi rasurs ruset. San, ce izleba tkat tu ara rom, ce ni gadat tkat ileba automaturat, ce izleba nișna ude si imas rom, ce ni gaut tkat urtiertobas rusul eclesiastan an arvici pirikit. Gavanat tkenept Constantinopolis. Raspikrot tkenava sandaka ușirebit. Nu, martlat sam tuharul, mocemul oba, istoriul la tasie, da, este un dresar monctararul, sa eclesiu, sa trebuie și rat politic urtanare, gata ceaciului. Igiva, eu de sați ucraine, jurnalisti Hasus, am dat Poroșenko, să kmete birtez, gamu hainebul, iar mi smir, cu at politicul, iar istui sa se sarce, nu, campanii istui se. Este arna aici, de sat ca unda, vidme și gaguir, eba, stuitor, ai magalitat, sa berznetis, da, Rumineti, autokepaluri, eclesiuri, ce-am avut pe bat, adgilobul, helisuple, bis, didi moț adine, bit, mohta, mețcramete sau puneși. Da, magalitat, s-a verzit și în treaba și e schizmat că mohta, da, ganhet, chileba, Constantinopol, da, holo, doctor, hutit, lismere, mohta, am ganhet, chilebis, șerigebit, da, surleba. Da, igive, ruminetis mimat, Tomos și Pidapirari, ce ați arătat, ruminetis eclesia, Tomos și Mieța, ruminetis mepis, da, helisuplebis, anu, saero, helisuplebis, odhomis sahutueze. Da, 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 Salunovani tradiția, rodesa țigivem, soplio crebebi, șirața da, overtvis, saerofeli suplebis, moțuevit hteba, da, bizantis imperatorebis, da, sa imperatorul caris moțuevit, da, esrat monarhia și hteba, șesat lebelia, Republicul Marteluba și Smohtes, radgan gamoțueul iar, comarioba, da, sakitri, sahenții poebrivi, tu eronuli მოთხოვნებიდან გამომდინარე გარდა თქვენ მაინც არ გვიპასუხეთ კონკრეტულად სად რომელ ჯგუფში მოიაზრება ქართული ეკლესია და არის თუ არა მიზეზი ეს გაჭიანურება პასუხის რომ ვერ გადაწყვიტა სად უნდა იყოს ამ შემთხვევაში ქართული ეკლესია დასამალი არ არის რომ სინოდში ძალიან ბევრი მდემთავარი მხარს უჭერს უკრაინის ეკლესიას ჩვენ მოვისმინეთ მათი განცხადებები მაგრამ არის ასევე რამდენიმე მდემთავარი ვინც კატეგორიულად არ უჭერს და პრინციპულად და სრულად იზიარებს რუსულ პოზიციას და რუსულ მიდგომებს მაგალითად საილუსტრაციოდ ერთ-ერთი მიტროპოლიტის ამდაგვარი განცხადება ეს სუბტად პრორუსული რა თქმა უნდა რუსული ძალების დახმარებით ითარგმნა სხვადასხვა ენებზე და მთელ მსოფლიოს მოედო როგორც საქართველოს ეკლესიის პოზიცია რომ თითქოს საქართველოს ეკლესია არ უჭერს მხარს უკრაინას და ეს ითარგმნა ეს ინტერპრეტირდა ინგლისურენოვან მედიაში, ბერძნულში, იტალიურში, რუსულში. Ну, რა თქმა უნდა, ეს რუსების დაინტერესების შედეგად. Თუმცა, ანუ მიტროპოლიტის კერძო აზრი განაზოგადეს და აქციეს მთელი საქართველოს აზრად. Მაშინ, როდესაც არაერთი მიტროპოლიტი, არაერთი მთავარეპისკოპოსი და ეპისკოპოსი ჩვენი წმინდა სინოდისა მხარს უჭერდა ღია განცხადებები აქვს მხარდამჭერი უკრაინის ეკლესიის მიმართ. Ამდენად, ეს არის საინფორმაციო ომი, როცა მახინჯდება რუსული მხარის მიერ, ან ხდება განზოგადება, ვიღაცის კერძო აზრი, ესე იგი, განუცხადა მთელი ეკლესიის აზრად,
და რა თქმა უნდა სინოდის წევრების შეთანხმება მთლიანობაში კენჭი ეხება როგორ საკითხს უმრავლესობა რომელ პოზიციასაც დაიკავებს ეს იქნება სინოდის ოფიციალური პოზიცია და ეს იქნება ეკლესიის ოფიციალური პოზიცია და უმცირესობა ვინც ხმების კუთხით აღმოჩნდება უმცირესობაში იქნება ვალდებული დაემორჩილოს უმრავლესობის პოზიციას და მე პირადად ჩემი პირადი აზრია ვიმედოვნებ რომ საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდში მდელთავართა უმეტესობას აღმოაჩნდება სიბრძნე სიმართლის მოყვარეობა და კეთილგონიერება, რომ მხარი დაუჭიროს მოწმე უკრაინის ეკლესიურ თავისუფლებას და არ დადგეს 200-წლოვანი მტრის გვერდით, რომელმაც ამ 200 წლიდან 100 წელი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია საერთოდ გააუქმა, ხოლო 1917-ში აღდგენილ საქართველოს ეკლესიას ეძახდა რასკოლნიკურს, სქიზმატიკურს, სექტანტურს და უმადლოს. და 25 წელი რუსეთის საპატრიარქო ჩვენ იგივე მდგომარეობაში გვაყენებდა და იგივე კანონიკურ წყალებში, კანონიკურ შეფასებებს გვაძლევდა, რასაც ამჟამად იგი აძლევს უკრაინის ავტოკეფალურ ეკლესიას. დიდი მადლობა თქვენო მაღალ ღირსეო, ჩვენი სტუმარი იყო დეკანოზი ილია ჭიღლაძე, ბრიტანეთისა და ირლანდიის ეპარქიის ქართული სამრევლოს წინამძღვარი, რომელთანაც ჩვენ ვისაუბრეთ უკრაინის ავტოკეფალიის საკითხზე. ქართული ეკლესიის წარმომადგენელი შევასწოროთ აქვე და არა მხოლოდ საპატრიარქოს. ქართული ეკლესიის წარმომადგენელი. ქართული ეკლესიის. დიდი მადლობა.